ეხლა. ყველას გაუმარჯოს. ო, ალექსას სკინი რატომ მაქვს? აზრზე არ ვარ, მაგრამ უკვე ღამდება და თოკომ 16 32 ხე მოჩეხა და 31. 31 ხო. და გამნახეს მაგის გამო ოთხ გულზე დამტოვას. ხო და პატარა ქივიქს შევამჩნიეთ თავი და იქ წავალთ. მე დავაკრაფტე უკვე ვსო. აქ უპერს ხედავ. აუ მე შეიძლება ჯერ ხის ნივთები დავიკრაფტო. აუ მე სანადიროდ წავალ სანამ ბოლომდე დაღამდება. ხმარს დავიკრაფტობ და. აქ უნდა დავხდი. აუ ქვები მეც მომიტეხე რამდენი შეგიძლია. ეს. ცხინაცაა აქ. თხილად იყავი მაინც. თან რამდენი, თან კუპერიცაა. თხილად იყავი მაინც. ხალხო ცოტა მიჭედავს მე და ამიტომაც თუ გაჭედვას შეამჩნევთ. ანუ მასე ძალიანაც არ შეიმჩნევთ. ზომბია ახლოს. ხმები იმიტომ რომ თან ტელეფონზე ვთამაშობ და სადღაც ზომბი დადის. და მოდი ჩემთან. კაცო ორი ღორია აქ. სკელეტონის ხმაც არის, სკელეტონი რო გამოვიდეს უკვე დაგიძრევი. ექვსი ხორცი მაქვს კიდე. ერთი. მე 32 არა ანუ 34 ქვას ავიძრევდი შენთვის და ჩემთვის. სად ხარ ბაჩი? სად ხარ? მე ქეივში. აუ საითაა მაგ ქეივი არ ვიცი. მოდი იმაზე. აგერა აგერა. აუ მან როგორ ჩამოვიდე ოთხ გულზე ვარ. აა ხო ისე რა აი ჰილე ჯერ. არც შემიძლია აჰილო. ღორის ხორცი არ გაქვს? ჩამოვედი. ღორის ხორცი უბრალოდ. ჩამოვედი, ჩამოვედი. სად ხარ? 36 ქვას ავიძრე და ქვის ნივთებს დავაკრაფტე. გაჩი რა ქვის ნივთები შევთხარ მთაში აქ სადმე. ხო, თო ზომბების ხმა არის და მოვედი. ხო, ოთხ გულზე ვარ და გამოვწვათ ესენი. შეთხარი აქ. ეს მერე დავკრაფტავ მაგ ნივთებს. მე დავკრაფტავ და შენთან იკრაფტავ. კაი, მიდი ხო. Getting an upgrade boy. მე ისე რუსულად მიყენია. რუსულად გიყენია? რატო ინგლისურად გინდა? კი, ეხლა გადავიყენე რუსულად. კიდე აქ ბევრი რკინებია. ეს შენ. რკინებია აქ და მერე იმოხსნათ ავიღოთ. ეს შენ. კაი, მე აქ შევთხრი უცბად. აი მიდი მე ქოულ და რკინა და კუპერს ბიჭო, იქ რკინა იყო და მერე აიღე. აქ ხეს დავდგამ და მერე გაჩეხე რომ არ შემოვიდნენ. ჯეკო. ბიჭო, იქ ისეც იყო. რკინა იყო ბევრი და მან გაჩეხე. კაი. მე აქ საჭმელს გამოვწვავ. მე ბევრი კუპერი გვიშოვე და კუპერი რომ მოდი არ შეგვიშვიდა ხალხს. ხალხო თუ რამე და ჩემში არაა კაი მოთამაშე და ვერ ვთამაშობ კარგად. ხო. მე ახლა რკინების დროა. რკინები აგერ არის ბევრი. კუპერიც არ შეგვიშვიდა ხალხს ბევრი. კუპერი ხორცი გინდა? გამოწვ მაინც. ო გაჩე მეც გამოვალ რკინები რო დავინახე მაგასთან ყველა მივალ. რკინას გავკეთე და შენ გირდებით. всё, მეგობრებო, ეხლა რკინები გავტეხავთ. სად იყო ამ წამს აქ არ იყო? აგერ. ო ჩემთან ძალიან ბევრი კოპერია. გაჩეხავ. გაჩეხავ რა ამო. ჩართული გაქვს ვიდეო? კი. კაი. რატო? ტეხავ. ოხ ზომბების ხმა. მაშინ გაქვს რა? აა აგერ მაქვს. არა გაქვს რა? რა? წყალის ხმა და რო მეშლება. მე ცოტა ხმას დავუწევ. იქაა ზომბების ხმა. სად? რას ტეხავ? რკინებს. ცხრა ცალი მაქვს. შენ რამდენი გაქვს? ჩემ რკინა ნული ჯერ. ჩით ორი წამი ხალხო, ამას ავუწევ ბოლომდე არაფერი არ ჩანს. ფრთხილად, ჭინკა? არა, უბრალოდ. არა, იქაა მაგების ხმა. როგორ დადიან ხმა მესმის. ბევრია მე მგონი. მერე წავალ. მე კუპერს გამოვწვავ. დადი. მოდი ჩემთან. სადღაც დადიან ხმები მესმის. ვა, სადაა შენ სახლი? შემო. მეგობრებო, მოვრჩენ, ხედეთ ჯამში 9 რკინა მაქვს. ვა, რა სახლი გააკეთა? გვიჭი. აი მე მანამდე კუპერს გამოვწვავ აქ. მეც მაქვს კუპერი ჩართული. კუპერს შენ აქ შეგიგნებ ამ რკინას ამას გავყოფ. მე ორი ქოვლი ვიშოვი მარტო. აუ შენი აუ აჰა ეს შენ ფლინტ სპილით დავაგდე, მერე გამოგვადგება ფლინტი უფრო. კაი მე გავალ გარეთ იქ. აუ მეც წამოვალ. აა ხორცი მოდი. არც იმამე! ღორი. აი იქ მინდა იქ საშიში შორებაა რაღაც და მინდა რომ მოვკლო. მათ თორჩები გვინდა. აუ გაჩი არ წახვიდე. მოცება. ქოვლი ეგ არ არის. ეგ რა ასე ავიდე? არა, ეგ არა. ბევრი ხე მაქვს, აუვალ. ვიპოვე უკვე. ბევრი. აქაც ბევრია და აუვალ. კაი, მე მივდივარ. აქაც რამდენი კუპერია? ფულ სეტ კუპერის არმორი გვაქვს. ისევ გვექნება ერთი სტაკი გვაქვს. აუ მაშინ რა მინდა რომ ავიღო. კაი, всё. დადის, დადის. აი აქ ასე რაღაცები რომ მოვედი. გაჩე. მოდი ვარ მეც. მე კვლავ. კაი მე იქით. აუ ცოტა თუ ჩემ აუ თუ რო გაქვს. რებს თოვნია ძმა შენ? რკინის ის არ გვაქვს. შეჩნდება ის. რას თოვნია ჯერ? კარგია აქ რო შევედი. არაფერი არაა, ზომბები არ არიან, მაგრამ ჩემთან არიან აქ. ზომბები არა, მაგრამ გასასვლელია რაღაცა და ავდო. ნიკნეიმი გაქვს რა აბა შენ? და ჩამიკვირ. სად წახვედი ასე? აი, იქ შენ საითაც შეხვედი, მაგის მოპირდაპირედ ჩავედი. აი მანდ რო ხარ, აი მანდ ჩავედი. მეც მინდა. გაჩე ქოვლებს დავაგდე, მე იქ დავაგდე თორჩებს. მოგვცე 44 მაქვს. 44 მაქვს, მოგვცე? გინდათ. აუ არა, აქ სკელეტონები ძალიან გიჟები არიან. მართლა? არა, შუა გავაკლო! გამო გაჩე ამ რკინას ვიღებ და წავალით აქედან. მიდი, მიდი. სკელეტონები მაგარი გიჟები არიან. სამი გული დამაკლო. ზომბი, ზომბი. სად, შენთან? შენთან. ასეთი გიჟები არ მეგონია ჰარდკორში. სკელეტონი გაჩე დადი. ზომბი, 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 ზომბი. კრიპერი, კი, კრიპერია ჩემთან. ვერ მიყოფილა. მოიგერიეთ უკვე. მაშინ ჰანტერ არ არის ეს? წამა. რკინა? რკინები მიზიდავს აქ. სკელეტონი მაგარი გიჟები არიან. აქ შეიძლება რკინა ვიპოვო მეც. მე ვიკვლევ. სკელეტონი თუ შეხვდა ვერ გამასწრებთ. კაი, ძალიან ბევრი რკინა ვიპოვე, ძალიან. ზომბი მე ორია. არა, ერთი ყოფილა. ძმა, ის რკინა გავიხილე. ორია. მოდი, მოდი, მოდი. ერთ ნახევარ გულზე ვარ. მოდი ჩემთან. არ ვერ მოვდივარ. მორბი ვარ. ფეხებზე მკიდია რკინები. ავიდი, გადავრჩი, გადავრჩი, ნუ ნერვიულობ, გადავრჩი. კაი, всё, გადარჩი. მაგრამ მაინც მოდი იცი რამდენი რკინა არ მეშინია მართლა. ძალიან ბევრი რკინაა. ვინც? უკვე 22 მაქვს. კაია. ჩემთან აი შენ აიხილე, აიხილე, არ გამო. აღარ მაქვს ხორცი უკვე. მოდი მე მაქვს ერთი. მაგრამ ავიხილე. ავი, ავიხილე. აი ზომბის ხორცი მაქვს ცოტა გადამარჩინს რაღაცა. შო წამო იქ არ მოვიაგე გორე მე ისე მოვიდე. კაჩე? ამ რკინებს გავტეხე ხო მაინც ჩემთან ახლოს ძალიან. სად ხარ ვაფშე ვერ გავიგე. აუ, ე, ის რა ქვია, შენ სადაც რკინები გატეხე, ცოტა მანდ ავედი ზევით და ორი ზომბი დამხვდა, არც ველოდი ორს. ერთი დამინახე და მერე ერთი უკენ დამოვიდა გველისავით. აი მანდ ავედი. აა, შო. ექვსი ცალი რკინა მაქვს მე. აქედან არაა გასასვლელი. თუ გაჩე გავანათებ აქაურად. თუ იგივე ეს ადგილი. არა, იგივე არაა. აქედან არ ჩამოსულვართ. არა, აქ ისაა, შო წამო, გაზა ვიცი. წამო მეც ვიცი. მე მაინც ხმალი ხელში მეჭირდება. მეც მეშინია. მეგობრებო, მივალ ბაზამდე და დაგებრუნდებით. კაი, მეც მე. კაჩი არა. მეგობრებო, დავბრუნდი მე. ალექს ეხლა მეგობრებო, ასე დაგიბრუნდით და ეხლა ფოკუსი იქნება, დაელოდეთ. ის ახლა 1 2 3 მი. ფოკუსი იზამს ახლა ალექსი, ნუ მე არ ვიზამ, არ მინდა. ანუ ალექსის იმაში დავტოვებ, ჩემ აღწერაში, რომ ალექსის არხიც გამოიწეროთ. თავის სახელსაც დავწერ. საჩუქარი მაქვს. აუ უკვე ზევით. მერე ავიღებ. ჩესპლი. მოდი აქ შენი. მაღლა ვარ უკვე. მოდი აქ. და ჩესტს დავკრაფტავ. რა თქინა ჩესტი? ჩემ რა მაგრამ ისე ხო ქევი ბოლომდე არ გამოგვეკლებია, მერე გამოვეკლებთ. არ მოვიმუშავით ახლა უფრო კაია. ხალხო, ჯერ როგორც ჩანს ძალიან კარგად მივდივართ. ნუ მე მქონდა ძალიან, ანუ რამის მოვკვდი. ხო და გადავარჩინე. მე მგონი მაგ დროს მქონდა ჩართული თუ არა. მქონდა კი. არა არ გქონდა თუ გქონდა არ მახსოვს. ნუ ვიდეოში ვნახავთ რა არ მახსოვს მქონდა თუ არა. მეც. ეს გადავრჩი ერთ ნახევარ გულზე ის ზომბებს რამის დავკარგე. პური. მაგას ვამბობ, ანუ არ ვიცი თამაში. ამიტომაც არ შეიმჩნევთ რომ ცუდად ვთამაშობ. მე კარგად ნახე ღორი გავმაზრე. არ მოდი მიხარია ძალიან. შენ თუ გინდა დაიკრაფტე ფულ არმორი. არა, მოდი შენც გინდა თორე მერე ხო კვდები და. აი ორივესთვის ბუცები. ე, ნახე რა ბაიომი. რა? ოპა. ოპა! ოპა! აუ, ცხვარს ვერ გავარტყი, ძმა. აუ, მატყლის დაკრაფტვა შეგვეძლება მალე. ჯერ ორი ცალი მაქვს, კიდე ვიპოვე. აქედან როდის ამოხვალ შენ? მაგრამ ხო ისე ჩამოვალ მერე მეც და ვიყოთ ჯერ მანდ. ან და ახლა ჩამოვალ თორე უკვე შიმშილი მომდის. აუ ეს წყალი ბევრი იქ გადაყადი როიმე შლება. სადაა და მე გადავკეტავ მერე. შე გადავკეტე. როგორც იქნა დამშლიდა ყველაფერი. მიდი ცოტაც. სულ ამ ღორებსაც მოვკლავ და ჩავალ ისევ ალექსისთან. ოხ, რამდენი ღორია ბიზნესი. ბიზნეს მასტერი მოვიდა აქ. ოუ, გაჩერდი ღორო. ოპა, ალექსი უკვე ფულ არმორშია. რაც გაჩა შენი არმორია. ქოური აღარ არის. უფ, იმენა. რას გადავირტყამ ახლა ამ ხორცს? ოთხ ცალა ამასაც ჩამოვიყოლებ და ის დავკრაფტოთ. ჩქარა რო წვავს. მე მომიწია კუპერ იმების გაკეთება. ისი? ნივთების? შენ რამდენი ღორი ხარ? გავათხოვე. სულ მოვდივარ 31 ხორცი მაქვს. შემიყე, აქ გაგამწარ. <laughs> დავხოცე ყველა ვინც დავინახე რა. ღორი მოდი აქ. გავხადოთ ძვირ ხორცს. ჯერ მოდი მაგი გავხადოთ ის. იქ გაჩემ, დავითვლი მერე. Where my coal? Where is the coal? 36. Where ის ცხოველია ძმა, ყველგან მივდივარ და ცხოველია. Where is my coal, bro? ქოული იქ იყო. ჭინტა შესასვლელი როა. ო ზამბარა იწვის აქ. ზამბარი ბიჭო ხელი არ დამეკარგა. ხეები ჩამოყალიბდა. ანდა ხო რა ქევი ხე იმის მაგივრად იქნება მიდი. 38 ხორცი მაქვს. 38 38 პლუს 8. ღორის ხორცი არჩენს. 50 მაქვს. ღორის ხორცი არჩენს კიბოს. სად ხარ? შენგან იცი რა შორს ვარ? არც ის. ნუ არც ისე, მაგრამ მოვედი უკვე. ძალიან შორს ვიყავი. სადღაც აქაა ქეივი. ოუ, ხეებიც მოიტანე რა. 38 მაქვს ის. რაც შემოვჭრი თავს. გამდევა უკვე. ზამბარების ხმაა და მეშინია. <coughs>